შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი შეგახსენებთ, რომ რეგისტრაციის გასავლელად აბიტურიენტი უნდა ეწვიოს ვებგვერდს online.naec.ge და აირჩიოს ჩამონათვალიდან ერთიანი ეროვნული გამოცდები. შემდეგ კი განაცხადის შევსება შეცვლა. გრაფაში პირადი ნომრისა და სიმბოლოების მითითების შემდეგ აბიტურიენტმა უნდა დააჭიროს ღილაკს გაგრძელება, გადაამოწმოს პირადი ნომრის სისწორე და მიჰყვეს ინსტრუქციას. მონიშნოს ველი მოქალაქეობა და დაეთანხმოს წესებს, რაც მისცემს საშუალებას დაიწყოს რეგისტრაცია. აბიტურიენტი ვალდებულია რეგისტრაციის პირველ ეტაპზე შეავსოს პირადი მონაცემები, აირჩიოს საგამოცდო ქალაქი, ჩასაბარებელი საგნები და საჭიროების შემთხვევაში მონიშნოს სპეცფირობა. საგანმანათლებლო პროგრამებისა და უმაღლესი სასწავლებლების არჩევა თუ შეცვლა რამდენიმე თვის განმავლობაში აპელაციის შედეგების გამოქვეყნების მომდევნო დღის ჩათვლით იქნება შესაძლებელი. ნებისმიერი ცვლილების განხორციელების შემდეგ არ დაგავიწყდეთ მონაცემების შენახვა. შენახვის ღილაკის გამოყენების შემდეგ მითითებულ ტელეფონის ნომერზე მიიღებთ მოკლე ტექსტურ შეტყობინებას. შეინახეთ ან ამობეჭდეთ თქვენი სარეგისტრაციო განაცხადი. დამატებითი ინფორმაციის მისაღებად ეწვიეთ შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებ და Facebook გვერდებს. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი გისურვებთ წარმატებას.